გინდა ეხლა მართლა ჩემ ქმარმა დიდი ყლე გაგიდო თავქვეშ. დებილი ვიღაცა რა, როგორ ვერ ვიტან გითხრა რომ ნერვები მეთქი არ ამიშალო შე ყლეშვილო შენა. დებილი დეგენერატი რა. ვინც მიყურებთ და მიცნობთ კიდე თქვენთან ბოდიში დამნაირი და შენა დაიცა ჩემს სიძეს თუ არ ვაგინებინო შე ყლეშვილო შენა. გაიგეო? შენ ვინ ჩემი ერთი ადგილი ხარ, ხა გაიგე, ვინა ხარ ვაფშე? აი მიყური არ უნდა დაგბლოკო. რო შემოვიდე ვის რანა მოსჭამო აბა? გინდა რომ ერთ დაგიტოვო და კარგა გაგინოთ. ყლიფონა. ვეუბნები რომ ნუ შემოდიხარ და ნუ იწერებ ესეთ ცნობებს და ახლა გაიგეო რა კიტრი გაიგე დედა შენისთვის გრძელი. ჩემ ქმარმა და შვილმა შესცეს შენ დედიკოს, ჩემ სიძემაც შესცეს შენ დედიკოს, მთელ ჩემ გელაშვილებმა შესცენ შენ დედიკოს, მთელ ჩემ დედის მხარემ შესცენ შენ დედიკოს ებრაელებმა. შენ შეყლეო შენა, შეყლე კაცო შენა. გინდა მთელი სინაგოგის ელობამ დედას მოგიტყნან გაცვეთილი ყლით. უზრდელი. ვერ ვიტან ვეუბნები რომ წესიერად მოიწერე. ეგ ნომერი დედაშენს მისწერ, დედაშენისთვის დადე რომ მისწერონ და მოტყნან. ეგ ნომერი პირადში დაიტოვე, ეხლა მე აქედან არ ამჭირდები და უნდა დაგბლოკო. დებილი. ჩემი შვილები რომ ისმენენ. ე ლელაძე, შე დებილო, შე დედალო, შე ცისფერო შენა, შე რა კაი ხასიათზე ვიყავი და შე ყლიშვილო, შე ყლეო შენა. ჩემ შვილებმა გაიგონ მერე რა არის. ვისაც მექცევა, ჩემი შვილებიც დამეხმარებია, რა პრობლემაა, დებილო, სირიკო. აი სიტყვები მათი სიკვდილია, მას ვერ კითხულობ. ბექა, დედა აღარ გეყოლება დღეს. ყლიფონ. ეს თვალი დედის ლეღვში უნდა შეგტენონ და ამას დავბლოკავ ამ ლელაძეო თუ ვიღაცა კიტრსა. აჰა, ეხლა შენ არ აგბლოკავ ჯერჯერობით, შენ დედიკო უნდა მოვიკითხოთ აღა მთაწმინდიდან. გაიგე? გეოდ მელო დამელოდე, ძალიან მაგრა დამელოდე, შეყლეო შენა, შეახვარო, განდონო, პრეზერვატივო, ნახმარო. რაც გინდა ისა თქვი ეხლა და ეს ხალხიც ნუ გადამიდი აქა. შენა ხარ განდონი. მე დამელოდე მეუბნები ყლიფონ, ყლეო, დანძრეულო თესლო, ნუ ღამძაბა მეთქი და ნუ მეუბნები გელოდები ნერვები არ ამიშალო თორე დაგელოდები მიწაში შენ. შეყლიშვილო შენა. შე სირო შენა. შემოდიხარ ჯერ ვინ გითხრა რომ აქ შემოდიო? ჰა. მთაწმინდაზე მოსტყნავენ დედაშენს გადაჭიმულ ლეღვით. ამოდი. აი მუბანში სულ ბიჭები არიან, დედის მუტელს რომ მოგიტყნავენ და წაგაძრობენ მერე მაგ დედაშენის რო გაგატანენ ნაირ-ნაირ ყლეებს მერე ვნახოთ. არ აგბლოკავ შენ უნდა ქცემო, მოიცადე..